საქართველოს გაწევრიანების პროცესი ევროკავშირში გაჩერებულია. განმარტება ევროპის მაღალი ტრიბუნიდან ასე ჟღერს. შევამცირებს საქართველოსთან პოლიტიკურ კონტაქტებს და კავშირებს. მთავრობისთვის ფინანსური დახმარების შეჩერებას და ევროპული სამშვიდობო ფონდებიდან მხარდაჭერის გადახედვას განვიხილავთ. ეს შეიძლება დაუყოვნებლივ გაკეთდეს, მაგრამ ჩვენ გავაგრძელებთ სიტუაციის შესწავლას და შემდგომი გაუარესების შემთხვევაში მეტი ზომის მიღებას განვიხილავთ. ჩვენ გავზრდით სამოქალაქო საზოგადოებისა და მედიის მხარდაჭერას. ასეთი რამ დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიას არ ახსოვს. საქართველოსა და ევროპის პარტნიორობის 10 წლეულების განმავლობაში საქართველოს მთავრობის ფინანსური დახმარება ევროპისგან პირველად ჩერდება. სხვათა შორის ის 10-ჯერ უფრო მეტი იყო, ვიდრე არასამთავრობოებისთვის გამოყოფილი დაფინანსება. I'm worried about the EU accession plans of Georgia because მე ვღელავ საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების გზასთან დაკავშირებით ბოლოდროინდელი გადაწყვეტილებების გამო. მე ვისაუბრე პრეზიდენტს და ვფიქრობ, რომ ის შთამბეჭდავი ლიდერია, მაგრამ სამწუხაროდ მისი ვეტო პარლამენტმა დაცლია. რა თქმა უნდა, ჩვენ ველოდებით და ვიმედოვნებთ, რომ საქართველო დაუბრუნდება ევროკავშირის გზას. ახლა ჩვენ ველოდებით რას იზამს საქართველოს მთავრობა. ევროპული საბჭოს მიერ მიღებული 22 გვერდიანი დოკუმენტი ქართული ოცნების განაჩენია. ევროპის პასუხი ქართული ოცნების მისამართით ასეთი ხისტი და მკაცრი არასდროს ყოფილა. უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ მიღებული კანონი კანდიდატის სტატუსის შესახებ კომისიის რეკომენდაციით გათვალისწინებული ნაბიჯების უკუსვლა. ევროპული საბჭო მოუწოდებს საქართველოს ხელისუფლებას განმარტოს თავისი განზრახვები. შეცვალოს ამჟამინდელი მოქმედებების კურსი, რომელიც საფრთხეს უქმნის საქართველოს ევროკავშირის გზას და რომელიც დე ფაქტო აჩერებს ქვეყნის ევროკავშირში გაწევრიანების პროცესს. გაერთიანების 27-ვე ქვეყანამ პირველად თქვა, რომ ქართული ოცნების პირობებში საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესი წარმოუდგენელია. ამის მიზეზი კი ივანიშვილის ანტიდასავლური პოლიტიკაა, რომელიც მტრად მიიჩნევს მეგობრებს და უარს ამბობს საქართველოს ევროპულ მომავალზე, დასავლურ ცივილიზაციაზე. ივანიშვილის ხელისუფლება ვერდიქტს კითხულობს, მაგრამ მაინც იტყუება. კანონის ინიცირებამდე მოლაპარაკების გახსნის შანსი იყო 0. დღეს ეს შანსი კანონის მიღების შემდეგ ეს შანსი არის გასული დაახლოებით 20-30%-მდე. კობახიძის ტყუილს ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი ჯოზეფ ბორელი ასე პასუხობს. And I want to be clear. No. No. საქართველოს უმაღლესი დონიდან მოვისმინეთ ხმები, რომლებიც ჩვენ და გასაკვირად აცხადებდნენ, რომ ეს კანონი ქვეყანას ევროკავშირთან აახლოებს. მინდა გარკვევით თქვა, არა. ეს კანონი და მისი ირგვლივ განვითარებული ყველა ნეგატიური მოვლენა საქართველოს ევროკავშირს აშორებს. უფრო მკაფიო, ლაკონიური ვერ ვიქნები. წუხართ, რომ ოფიციალური აქტორები ევროკავშირისა და მისი ღირებულებების შესახებ დეზინფორმაციას ავრცელებენ. კობახიძე და საქართველოს ხელისუფლება, რომელიც აშორებს ქვეყანას ევროპას და ატყუებს თავის საზოგადოებას, ევროპის სხვა ლიდერების განხილვის საგანიც. საქართველოს შესახებ თავარი იქნება ის, რომ აღარ გადაიდგმება ნაბიჯები ამ ქვეყნის ევროინტეგრაციისკენ. თუ ეს მთავრობა არ შეცვლის ქცევას, თუ არ გააუქმებს უცხოელი აგენტების კანონს. გარდა ამისა, არსებობს სია იმ ზომებისა, რომლებიც შესაძლოა იქნას მიღებული და მათ შორის არის ფინანსური დახმარების შეჩერება. ასევე იქნება საუბარი შენგენის ვიზების აკრძალვაზე მაღალი თანამდებობის პირებისთვის. ამ ყველაფერზე პასუხისმგებლობა დაეკისრება საქართველოს მთავრობას. ქართველ ხალხს სურს ევროკავშირში გაწევრიანება. საქართველოს მთავრობა კი ამ პროცესს ხელს უშლის. კანდიდატის სტატუსი ამ ქვეყანას მიეცა წინასწარ გარკვეული წინაპირობებით, მაგრამ საქართველოს მთავრობა არ ასრულებს ამ პირობებს. ამ კვირაში უკრაინამ და მოლდოვამ ოფიციალურად დაიწყო მოლაპარაკებები ევროკავშირში გაწევრიანებაზე. საქართველო კი ივანიშვილის პოლიტიკის პირობებში ანტიდასავლური კურსის გამო გაიყინა. უბრალოდ საკუთარმა ხელისუფლებამ ჩვენი ქვეყანა დააშორა ისტორიულ მიზანს და მისწრაფებას ევროკავშირის გზას. ქართული ოცნება თავად აჩერებს საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების პროცესს. ევროპარლამენტარები ამბობენ, რომ ვერდიქტი არჩევნებამდე იქნება მკაცრი და უსიამოვნო. როგორც ჩანს, საქართველოს მთავრობასა და პრემიერ-მინისტრ კობახიძეს არ ესმით, რამდენად დიდ დანაშაულს ჩადიან საქართველოს მომავლის წინაშე და ქართული ოცნების მართლობა ნამდვილად შავილაკა იქნება საქართველოს ისტორიაში. საქართველო არ იქნება მოწვეული მოლაპარაკებების დასაწყებად, როგორც ეს ხდება დღეს უკრაინისა და მოლდოვის შემთხვევაში. გარდა ამისა, იქნება დაფინანსების შეწყვეტა და თუ საქართველოს მთავრობა გააგრძელებს ასეთ ქმედებებს, შესაძლოა მომავალში
ბრიუსელში უვიზო რეჟიმის შეჩერების საკითხიც იქნას განხილული. თქვენ იცით, რომ ევროპული საბჭო და საგარეო საქმეთა საბჭო განიხილავენ შესაძლო ზომების მთელ რიგს და ქართველმა ხალხმა უნდა იცოდეს, რომ ევროკავშირის მხრიდან ასეთი ზომების მიზეზი არის ხელისუფლება, რომელიც ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ საქართველო ევროკავშირის წევრი არ გახდეს. Ევროპელი პოლიტიკოსები ხმამაღლა და ყველას გასაგონად ამბობენ, რომ ქართული ოცნების პირობებში საქართველოს ევროინტეგრაცია წარმოუდგენელია. ქართული ოცნება რუსული კანონის გაუქმებას არ აპირებს. ანალიტიკოსები კი ფიქრობენ, რომ საქართველოს ხელისუფლება აკეთებს ყველაფერს, რომ თავად ევროკავშირმა თქვას უარი საქართველოზე და ასე მოატყუონ ქართული საზოგადოება და ხალხი. თითქოს ივანიშვილმა კი არ დახურა ევროპული კარი, არამედ ევროპა მოთხრა უარი საქართველოს. რუსული კანონის მიღების მთავარი არსი, ჩემი აზრით, გარდა იმისა, რომ ის გამოხატულება ერთი კაცის პარანოიისა, არის საქართველოს ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ჩამოყალიბებული საგარეო პოლიტიკური კურსის შებრუნების სიმბოლური გაფორმება. აქამდე არაფერმა უშველა, რადგან წლების განმავლობაში ერთის მხრივ მიმდინარეობდა იმიტაცია პროდასალური კურსის და ბევრი შეუსაბამო ქმედების მიუხედავად ჩვენ დასავლეთ პარტნიორების მხრიდან ეს ხელისუფლება მისთვის სასურველ პასუხს ვერ იღებდა. პასუხი კი უნდა ყოფილიყო, რომ ჩვენ არ გვინდიხართ ქართველები და შესაბამისად ივანიშვილი გაშლიდა ხელებს და გვეტყვი, აი რა ვქნა, მე ვცადე ყოფნა, იმათ არ უნდიოთ. ყველაფერი საპირისპიროდ გააკეთა შეერთებული შტატების, ევროპული ქვეყნების მთავრობებმა, ევროკავშირმა. როდესაც შეუძლებელი გახდა იგნორირება, დაიწყო რჩევებით, მერე საყვედურებით, მერე უკვე უფრო ღია კრიტიკით და კონკრეტული უკვე სამართლებრივი, თქვათ, პარლამენტებში, კონგრესში, სხვადასხვა რეზოლუციების, დოკუმენტების მიღება, ანუ ვერაფრით ვერ იტყვის ეს ხელისუფლება, რომ დასავლეთის აი დღევანდელი მკაცრი ნეგატიური რეაქცია, მათ შორის კონკრეტული ნაბიჯების სანქციების სახით ზოგიერთ შემთხვევაში, იყო ან არაადეკვატური, ან მოულოდნელი მათთვის. ეს ყველაფერი რევოლუციურად იზრდებოდა და არის იქ, სადაც არის დღეს, მათი შეგნებული ქმედებების შედეგად, რომლის შესახებ წინასწარ იყვნენ გაფრთხილებული ყველა ეტაპზე. ანალიტიკოსები და საერთაშორისო მედია წერს, რომ საქართველოს რუსული კურსის მამოძრავებელი ძალა რუსი ოლიგარქი ბიძინა ივანიშვილია, რომელიც ამტკიცებს, რომ საქართველომ უნდა დაიცვას თავი ევროპისგან და დასავლური გავლენებისგან. ქართულმა ოცნებამ კარგად იცის, რომ ევროპულ მომავალზე ღია ზურგის შექცევა წინასაარჩევნოდ არაპოპულარული და წამგებიანია. თავად ევროპა ფსონს 26 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებზე დებს, რადგან ევროკავშირი საქართველოს დათმობას არ აპირებს.